ორჯერ, სამჯერ. წელი აქ ცხოვრობდა, პრეტენზია არ მოსულა არავინ და ცით რომ მთელი ჯგუფები სარგებლო შეღავათიანი ტარიფები არის, იმიტომ რომ ნუ შეხვალთ გახედავთ. ჩვენ ვხვდებით მოსახლეობას, რომელსაც კონკრეტული პრობლემები აწუხებს, პრობლემები, რომელიც დაკავშირებულია ეკონომიკის სამინისტროსთან ასევე და ამ ეტაპზე მანამ სანამ ასე ვთქვათ გავიმარჯვებთ ჩვენ შუამდგომლობის წერილით მიმართავ ეკონომიკის სამინისტროს და გარდა მაგისა მინდა გავაცნო ძირითადი მიმართულებები რომელიც ჩვენს პროგრამაშია განსაკუთრებით საზოგადოებრივი ტრანსპორტის კუთხით თუ რა იაფი გზავრობის პროგრამა დაინერგება ჩემი გამარჯვებისთანავე ყველა პენსიონერისთვის, ყველა პედაგოგისთვის, სტუდენტისთვის, სოციალურ დაუცველისთვის და შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირისთვის აბსოლუტურად მუნიციპალურ ტრანსპორტში გზავრობა იქნება იაფის უფასო და ყველა დანარჩენი სხვა თბილისელისთვის იქნება გზავრობა 50 თეთრიანი ტარიფის ნაცვლად 20 თეთრი. საშუალო ფენისთვის და დაბალი ფენისთვის, რომელსაც უმუშევრობა აწუხებს და საქართველოში 250,000 უმუშევარი ყავს. მე ვფიქრობ არის უმნიშვნელოვანესი რომ ეს ელემენტარული ასე თქვა შეღავათი კიდევ უფრო გავუაფართოვოთ. აქ არის ბევრი ტიპიური პრობლემა, რომელიც ამ ქალაქს გააჩნია და რომელთან დაკავშირებითაც ჩვენ გუნდს გააჩნია ხედვა. ზოგი ისეთია, რასაც ჩვენ უკვე ვაკეთებდით, გაგვაჩნია ამის პრაქტიკა და უნდა განვაგრძელოთ ამის გაკეთება. მერობის კანდიდატი ნიკა მელია თავის ხედვას აცნობს მოსახლეობას სოციალურ შეღავათებთან, ტრანსპორტთან დაკავშირებით, მაგრამ ამავე დროს მათ კონკრეტულ პრობლემებზე მე პირადად სამართლებრივ რჩევა ვაძლევ, ხოლო რაც შეეხება მერობის კანდიდატს ჩვენ ერთად რა ხედვა გვაქვს ამ პრობლემებთან დაკავშირებით ამას ვაცნობ.